როგეკით ხათ 10-დან 9 ადამიანები ვერ გეთყოდათ საერთოდ თუ არსებობს თქვენი რაიონი ყველა რაიონი საქართველოში განსაკუთრებით ისინი ვინც ყველაზე დაჩაგრულები იყო ადრე დაუკვირდოთ საქართველოს რუკაზე ეს არის ერთი პროცესი საქართველოს სოფლიო რუკაზე საქართველოს რაიონები საქართველოს რუკაზე ყველას გავაცნოთ ყველას დავანახოთ ყველას ვაჩვენოთ რა მაგარი ხალხი ცხოვრობს აქ და ეს ყველაფერი ხდება იმით რომ განვითარდეთ გაუძლიერდეთ უკეთესად ვიცხოვროთ სიღალივე მაქსიმალურად გადავლახოთ მაქსიმალურად რაც შეიძლება მოკლებადებში ეს არის თანასწორობის იდეა ეს ყველგან კეთდება გზები ყველგან კეთდება საავადმყოფოები ყველგან კეთდება სკოლები და თუ არ კეთდება ჯერჯერობით გაკეთდება ყველგან იმისათვის რომ ჩვენი ბავშვები მიდიოდნენ ისეთივე სკოლებში როგორც დიდარი შვილების ბავშვები და როგორც ვთქვათ დიდარი ქვეყნების მოქალაქეები ჩვენ მოქალაქეებს ქონდათ ისეთივე ჯანდაცვა როგორც დიდარ ხალხს და დიდარი ქვეყნის მოქალაქეებს რა თქმა უნდა ჯერ სახლებში ასე არ ცხოვრობ მაგრამ საიდანღაც უნდა დაგვეწყო მადლობელი ვართ იმ ხალხის ვინც დააშენეს საავადმყოფო მაგრამ ასევე მინდა მათუთხრა რომ ღმერთმა არ ქნას რომ ექიმებს ან სამედიცინო პერსონალს ზოგადად დაუგვიანდეს ხელფასები იმიტომ რომ ღმერთმა არ ქნას რომ ამ ახალ შენობებში სადაც ექიმი არის მთავარი და სამედიცინო პერსონალი ისევ დარჩეს უხელფასოდ თუნდაც ერთი კვირით ორი კვირით მუშაკი და ისევ იყოს იმ პირობ და იმ და ის მყარი ხოდეს ისე დაბალი ხელფასი რომ ისევ ჩააკეროს ადამიანი მდგომარეობაში რომ ხელში შემყურე გახდეს პაციენტის ყველაფერი შემოტრიალდა და ყოველჯერზე როცა ჩვენ ამას ვაკეთებთ იკრიფებიან ბნელეთის ძალები ყოველჯერზე რამდენი დამარცხენ იმდენი რამდენიმე პერიოდში და ისევ გადაჭუფდნენ ისევ შეიკრიფენ ისევ გამოცხადდნენ სხვადასხვა დარბაზებში და ისევ ვიდახიან ჩვენ უნდა დავამხოთ ესენი და ჩვენ უნდა და რეალურად დაუბრუნდეთ უკან ეგ არ იქნება არა აი ეგ რა ფიქრობთ ცოლარი კი და მე თქვენ გეტყვით რატო არ იქნება მათ საქმე აქვთ არა საკაშულთან მათ საქმე აქვთ ჩემთან ესე იგი არა ძრების მერე ჩემთან რომის რომელიმე წევრთან მათ საქმე აქვს ქართულ ხალხთან და მის დაუკებელ სრულთან იცხოვროს უკეთესად შეინარჩუნოს აღკენილი ღირსება აღარასოდეს დააბრუნონ კრიმინალები კორუფციას მომავალი ყოველთვის აიმართ გამოიძებს წარსულზე და ყოველთვის იკეთებს და ამარცხებს ბოროტებას სხვანაირად ჩვენ მიიღებს არ მიიღებს ეს როყობილო ჩვენი ისტორია რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ არის რა თქმა უნდა დიდი უმუშევრობა წარმოუდგენელი გაჭიროება მაგრამ ერთია რომ ხელები ჩამოგოშო გეკვე რა თქვა არის და არის და ესე იქნება ყოველთვის და მეორეა თქვათ რომ არის მაგრამ არ უნდა იყოს და უნდა დავიდეთ წინ და დავიწყეთ მოძრაობა წინ რა თქმა უნდა ეს არის გზელი გზა რა თქმა უნდა ჯერ კიდევ ბევრია ეს რაც არის გადასალახავი მაგრამ ჩვენ ვერავინ ვეღარ მოგვაბრუნებს ამ გზიდან ასე რომ ძმებოდა დებოდა ჩემო შვილებო მართლა ყველაზე მეტად ყველას გიხარია ხომ რომ ამ შეხვედრაზე მოდიან ბევრი ბავშვები იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რასაც ვაკეთებთ ჩვენ ადამიან არ ვიქნებით არც სტავრობაში და არც სადათა ყველანი არ ვიქნებით ამ სამყაროდან მაგრამ ამათვის არის ეს მომავალი ეს ბაშკაცები დაიზდებიან ეს ჩვენი შვილები იქნებ ჩაიბარებენ ჩვენ ქვეყანას ჩვენ ქვეყანას ვენ გაგიბარდეთ ხალხო ყველაზე მაგარი ხალხი ხართ ახლა ჩვენი დიდი მადლობა რომ ყველოდა და ყველანი ყველა ეს გიახსენ დაინახეთ ამას ვერიცი მამო ძალიან გაუხმებ